აფხაზეთის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლ აფხაზეთმა დაასრულა. მე მინდა დიდი პატივისცემით მიულოცო აფხაზეთის სულიერების ცენტრს 10 წლის თავი. მინდა რომ ჩემთვის და ჩემი საყვარელი ქართველი ხალხისთვის აფხაზეთი დაბრუნებული იყოს და ყოველას ეცხოვროს საყვარელ აფხაზეთში. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია რომ დღევანდელ დღეს შევასრულე ანსამბლის თავი სახელით ცეკვა ქართული. მართლაც დიდებული დღეა, ისეთი ადამიანები გამოვიდნენ და ისეთი გულით და ისეთი სიყვარულით ილაპარაკეს აფხაზეთზე. აუცილებლად ჩვენ ერთად ვიქნებით ბოლოს. მე ძალიან გახარებული ვარ, რომ ჩემმა შვილმა მიიღო მონაწილეობა დღევანდელ ღონისძიებაში და იცეკვა მართლაც არაჩვეულებრივი ცეკვა ქართული, რომელიც აფხაზებს ძალიან უყვართ, იმიტომ რომ ისინი ბრწყინვალედ ასრულებდნენ ამ ცეკვებს და მე მინდა მოვიდეს ის დღე და გათენდეს ისეთი დღე, რომ ჩვენ ცეკვით და სიყვარულით შევიდეთ აფხაზეთში.